apetkeba Sohumis centrshi, romelsats adgilobrevi mezarme emsxorbla. Rusuli mediis informatsiis 1966 წელს დაბადებული არსენ ჯევჭკიევი წარმოშობით ყაბარდოელია, თუმცა აფხაზეთის მოქალაქე იყო. დაშავებულია გარდასრულის მეუღლე, რომელიც ავტომანქანაში ქმართან ერთად იმყოფებოდა. Ექსპერტების პირველადი დასმით ტროტილის შემცველი ასაფეთქებელი მოწყობილობა Mercedes-ის მარკის ავტომანქანაში ამოქმედა, რომელშიც ცოლ-ქმარი იმყოფებოდნენ. Მომხდარ Სოხუმის ეგრეთ წოდებული პროკურატურა იძიებს. Strasburgii sa samartlo și ore srvațile sa augustă să măule nemtan dacă și răbiți cartelul smir, Rusetis ține am de cșetanili sa acmis ganhilva treba. Dacă mul ganhilas Republicului Partie Ehmoreba de Heli supleba sertă și să sa martlobși, sa acmis armă obișe să răbi informații z gasa geroba scops. Tine hide și lis ganțha de bit Heli supleba canul și șetanili flubebit, o să hleuba să mzgavsi sa acme obișe să răbi informații smi răbiți upleba zartva. Საქართველოს ხელისუფლებამ სხვადასხვა საკანონმდებლო აქტში შეიტანა ცვლილებები ომის შემდეგ და საერთაშორისო სასამართლოებში საქმის წარმოების მასალები გახადა საიდუმლო. Am ფაქტმა ხელი შეუშალა ქვეყანაში მოქმედ ყველა პროფესიონალს, ექსპერტს, ამ ამბები დაინტერესებულ მკიცებულებების მქონე სხვადასხვა ინფორმაციის მატარებელ, როგორც ორგანიზაციებს, ასევე ადამიანებს, რომ ეფექტური დახმარება აღმოეჩინათ საქართველოს ხელისუფლებისთვის საერთაშორისო სასამართლოებში საქმის წარმოების დროს. Da, mi-a imediat gamotkoa, Roma, საქართველოს ხელისუფლება საკუთარ ამ გადაწყვეტილებას გადასინჯავს და შესაძლებლობას გააჩენს, რომ საქართველოში ამ ქვეყნის მოქალაქეებს ჰქონდეთ შესაძლებლობა იცოდნენ, რა ტიპის სარჩელები შეიტანა მათმა ხელისუფლებამ საერთაშორისო სამართლოებში, რა გახდა ვთქვათ ააგაში დამარცხების მიზეზი, ანუ რა იყო იმ სარჩელში ისეთი, რის გამოც ჩვენ ვერ შევძელით იმ ერთის შეხედვით ძალიან ადვილი სასამართლო პროცესის მოგება და რა მტკიცებულებებია წარდგენილი და რა საქმეა წაღებული ასევე სტრასბურგში. Demnilebi de demnilta uprebebze mamușave cartuli are samtoro organizație bi demnilta sa cât trebuie euro sa apcios armum ad genultan tina aget optan șeho drăsit hoven. Mat acția sa halt o dobit meț demnili var euro sa apcios opistan gamates. Dugur sa acții se tertma organizator ma lașa cearte și uma ganat hadam tina aget opti heli suplebis inițiativit în colt sa heli suplebo organizație pen șeho drăsapireps. Sa dați vermi repsul informația z demnilebis uprebebis șeho hoastan da cap și rebit. Ჩვენი მიზანია პირველი, რომ ევროსტრუქტურის წარმომადგენლებს, როგორც აქაურ წარმომადგენლობებს, ისე ჩამოსულ დელეგაციას ჰქონდეს სრული ობიექტური და უმწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ ხორციელდება დემნილთა მიმართ ხელისუფლებისგან განსაკუთრებული სისასტიკით ძალმომრეობა და მათი იძულებით ქუჩაში გამოყრა. Ჩვენ უფლება დამცველები მოვითხოვთ ქალბატონ თინა აკეთობთან შეხვედრა, რათა მივაწოდოთ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, საერთო სახალხო წინააღმდეგობის მოძრაობის წარმომადგენლებმა სრული ობიექტური და უმწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ ხორციელდებოდა დემნილთა ქუჩაში გამოყრა. Მე ვარ სასტუმრო აფხაზეთიდან, ჩვენი გამოსახლება მოხდა ყოველ იმ კანონის დარღვევით, რომელიც თვითონვე დაწერა ჩვენმა მთავრობამ. Რას მოვითხოვთ? ადამიანურ მოპყრობას. Ჩაქვთვალონ ადამიანებად, მე რა რომ დევნილები ვარ და გამოძევებულები ვარ ცხინვალიდან. Საქართველოში აკრედიტირებულმა დიპლომატებმა ქუთაისის მეტალურგიური ქარხნის ჰერკულესის თანამშრომლების გაფიცვისა და მათი აქციის დაშლის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღეს. დიპლომატებს საქართველოს პროფკავშირების წარმომადგენლები შეხვდნენ. მოვლენების სამართლებრივი შეფასება კი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გააკეთა. ირაკლი პეტრიაშვილის განცხადებით ქუთაისის მოვლენებმა ნათლად დაადასტურა, რომ საქართველოს პროფკავშირებზე სერიოზული ზეწოლა ხორციელდება. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისა და დიდი ბრიტანეთის საელჩოების წარმომადგენლები ქუთაისის მეტალურგიური საწარმო ჰერკულესის ხელმძღვანელობასა და სამუშაოდან დათხოვნილ მუშა მოსამსახურებს პირადად შეხვდებიან. შეგახსენებთ, ქარხანა ჰერკულესის ასამდე მუშა მოსამსახურე შრომითი პირობების გაუმჯობესებისა და სამსახურიდან გათავისუფლებული 17 თანამშრომლის აღდგენის მოთხოვნით 13 სექტემბერს გაიფიცა. 4 მეტალურგმა შიმშილობაც გამოაცხადა. აქცია პოლიციამ 15 სექტემბერს დაშალა და 40-მდე გაფიცული დააკავა. ისინი მას შემდეგ გათავისუფლეს, რაც ხელწერილები დააწერინეს, რომ საპროტესტო აქციებში მონაწილეობას აღარ მიიღებდნენ და სამუშაო ადგილებს დაუბრუნდნენ. Მე-21 საუკუნეში, შუა საუკუნეებრივი ნორმებით, ესე ვთქვათ, იდევნება პროფკავშირული მოძრაობა სხვადასხვა საწარმოებში, სხვადასხვა ორგანიზაციებში, სხვადასხვა ქარხნებში და საბოლოო ჯამში ეს
bunăbruia da devita arimokmedeb samokhalok sazgadoebis ganvitarebaze demokratiis ganvitarebaze da is troshebi romnebitsa khemtsipo utsqebebtan priadebs kholme eurosabchos eurokavshiris drosheebmak absoluturat ganskhvebulia kveqanashi standartebi im drosheebisgan chven miwatsadet detalori informatsia kutaisshi ganvitarebul movlenebtan dakavshirebit samartlebrivi shepaseba aghnishnoli faktebis kerzodis rom erteti kharknis dasakmebuli pirebi kanonis sruli datsvit gaipitsnen moatsqes manifestatsia kharkhanastan da აღსანიშნავია ის რომ მათი მხრიდან კანონის დარღვევას არანაირი ფორმით ადგილი არ ქონია, ისინი კანონის სრული დაცვით მოქმედებდნენ, თუმცა პოლიცია უხეშად კანონდარღვევით ჩაერია მათი უფლების რეალიზაციაში, დაშალა აქცია, დააკავა აღნიშნული პირები, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი და სახალხო დამცველიც ადასტურებს, მოხდა იძულებით ხელწერილების დაწერინება ამ ადამიანთან დაკავებული ადამიანებისთვის, სადაც წერილობით ადასტურებენ, რომ აღარ გაიფიცებიან და გააგრძელებენ მუშაობას, რაც არანაირად არ შედის პოლიციის მანდატში. Ეს არის აბსოლუტურად გადამეტება ყველანაირი უფლებამოსილების, რაც მათ კანონით აქვთ მინიჭებული. Მართლმადიდებელი სამყარო დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობას აღნიშნავს. დიდუბის ღვთისმშობლის შობის ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა დასრულდა. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქმა მრევლს ქადაგებით მიმართა და ღვთისმშობელს საქართველოს გამთლიანება შესთხოვა. დიდუბის ღვთისმშობლის ტაძარში დღეს წირვაზე ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი მიაბჯანეს, რომელიც ათონის მთაზე ბერების მიერ არის დაწერილი. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მარიამი მართალ იოაკიმე და ანას ღრმა მოხუცებულობაში შეეძინათ. იოაკიმე და ანა დიდხანს ევედრებოდნენ უფალს, რათა მათვის შვილი მიეცათ. მათ აღთქმა დადეს, რომ შულს მსახურებისთვის უფალს მიუძღვნენ. მორწმუნეებისთვის დღევანდელი დღე თევზით ხსნილია. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა არის მფარველი მთელი მსოფლიოსი, მაგრამ განსაკუთრებით იგი იფარავს მილს, მამულს, მის საქართველოს. საქართველო გახდა წილხედრი მთის გამგები, იმიტომ რომ მაცხოვარი უფალი ხედავდა, რომ საქართველო შეინახავდა ჭეშმარიტ სარწმუნოებას. საქართველო შეინახავდა მართლმადიდებლობას. ამიტომ მომავალი ღვთისთვის იყო იგივე, რაც არის აწმყო. უფლისთვის წარსული აწმყო და მომავალი არის აწმყო. დაი, ჩვენ მადლობთ უფალს, რომ ღირსი გახდა და საქართველო ყოფილიყო წილხედრი ყოვლადწმინდის ღვთისმშობლისა. ძალიან დიდი მადლი აქვს დიდუბის დედაღვთისმშობელს, საერთოდ ყველა დედაღვთისმშობელს დიდი მადლი აქვს, მაგრამ ყველას თავისი, ყველა ღვთისმშობელს თავისი მადლი აქვს. მეწეოდეს საქართველოს უწმინდეს მეუფეებს, მამაობებს, ერს, ბერს, სუყელას შეგვეწიოს დედაღვთისმშობლის მადლი და წყალობა არ მოაკლოს სრულიად საქართველოს. პატრიარქმა ქადაგა აი ამ ღვთისმშობლის ტაძრის სასწაულმოქმედის ხატის შესახებ. მან მოყვა ერთ-ერთი ისტორია, როდესაც დედას ჰყავდა შვილი ძალიან მძიმე თავად, საავადმყოფოში ვერ შველოდნენ, მიატოვა საავადმყოფო, ბავშვი საოპერაციო დატოვა, თვითონ ფეხშიშვილი წამოვიდა იმ საავადმყოფოდან და მოვიდა დედაღვთისმშობლის ტაძარში სალოცავად აცხრებული, ატირებული, რა თქმა უნდა, შვილისთვის ლოცულობდა. როდესაც დაბრუნდა საავადმყოფოში, შვილი განკურნებული დახვდა. Რელიგიების შესახებ კანონის მიღების შემდეგ საჯარო რეესტრმა 4 რელიგიური ორგანიზაცია დაარეგისტრირა. სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამართლო, იეზიდთა სასულიერო კრება საქართველოში, ლათინ კათოლიკეთა კავკასიის სამოციქულო ადმინისტრაცია და ასირიულ ქალდეური კათოლიკური თემი უკვე ოფიციალურად არის დარეგისტრირებული. მარეგისტრირებელმა ორგანომ განცხადებებზე გადაწყვეტილება საქართველოს კანონმდებლობის თანახმად ერთ სამუშაო დღეში უნდა მიიღოს. Ახლა კი დუშეთის რაიონის ვეძათხევის დაწყებითი განათლების სკოლა, რომელიც საკუთარი სახლის ერთ ოთახშია განთავსებული. საკლასო კლასი საცხოვრებელი სახლის ერთ ოთახში მას შემდეგ განთავსდა, რაც ვეძათხევის საგანმანათლებლო დაწესებულება მეწყერმა გაანადგურა. მიუხედავად იმისა, რომ სასწავლო წელი უკვე რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს, ოქრუანი სკოლის მოსწავლეებს, რომლებიც სოციალურად დაუცველ ფენას მიეკუთვნებიან, სასკოლო წიგნები დღემდე არ მიუღიათ.
Fezat Hevis დაწყებითი განათლების სკოლა ოქრუანში საკუთარი სახლის ერთ ოთახში მდებარეობს. Საკუთარი სახლის ერთი ოთახი ტარიელ გოგოჭურმა კლასმა შემდეგ დაუთმო, რაც Fezat Hevis საგანმანათლებლო დაწესებულება მეწყერმა გაანადგურა. Საჭიროება ახლა ის სკოლა უნდა ფუნქციონირებდეს აქ რაღაც. Სკოლა რო იყოს, ახლა მე არ მჭირდება ის ოთახი ფაქტიურად. Არ მინდა ისე და იყოს სკოლა მე ფუნქციონირებს მე არ მიშლის და პირიქით. Თავისებურად ხელი შეწყობაც იქნება რა. Კაცისთვისაც და ღმერთისთვისაც. Ოქრუანში სკოლის გადმოტანის იდეა ამავე სკოლის პედაგოგი იმედა ზურაბიანს მას შემდეგ გაუჩნდა, რაც სამმოსწავლე სკოლის გარეშე დარჩენა დაემუქრა. Თუმცა პედაგოგმა კამერასთან გამოჩენა და ჩვენთან ამ თემაზე საუბარი არ ისურვა. ვიცი ახლა ერთი მე ხომ ვიცი ძალიან მეუხერხულო, ძალიან მოდიშხრი, მაგრამ არა. Სკოლაში მხოლოდ სამი მოსწავლეა, მეორე, მესამე და მეოთხე კლასელები. Მათ კლასკომპლექტის პრინციპით გაკვეთილები ერთსა და იმავე დროს უტარდებათ. მესამე კლასში ვარ და კარგა მოსწავლე. ჯგუფში რამდენი ბავშვი ხართ? სამი. და რა სწავლობ, რა გაკვეთი, რომელი გაკვეთილები გიტარდება რომ ითხრა? აი რა გაკვეთილები ისა მასწავლის და მაწერინებს ხოლმე და ისაქვია გამომშოს რომ ეთასვენებასი. Fezat Hevis საგანმანათლებლო დაწესებულება ოპტიმიზაციის შედეგად ყვავილის საბაზო სკოლას შეუერთდა. Როგორც სოფელ ყვავილის სკოლის დირექტორმა ირაკლი ჭონქაძემ განმარტა, ოქრუანში სასწავლო ობიექტი იმიტომ გაიხსნა, რომ მათი სოფელი ოქრუანიდან 6 კილომეტრითაა დაშორებული და ბავშვები ამ მანძილზე სიარულს ვერ შეძლებდნენ. Როდესაც მოხდა მე დაწყებით კლასების შემოერთება დიდ სკოლებზე, ყვავილის საჯარო სკოლაზე მოერთდა Fezat Hevis ეს დაწყებითი კლასები. Fezat Hevis არის მეწყერსაში ზონაში მოყოლილი და სადაც ეს კლასი იყო, კლასები იყო განლაგებული, ის შენობა იყო ფაქტიურად ამორტიზებული და საშიშროება იყო იმისი, რომ ან ჩამონგრეულიყო, იქ სასწავლო პროცესი ვერ ჩატარდებოდა. ამიტომ გადაიტანეს კამდე იყო, სანამ შემოუერთდებოდა დაწყებით კლასებად ითვლებოდა. ეხლა ჩვეულებრივად უბრალოდ მოშორებით არის და ჩვეულებრივად მიმდინარეობს სასწავლო პროცესი როგორც ძირითად შენობაში. ოქრუანის საგანმანათლებლო დაწესებულების მოსწავლეები სოციალურად დაუცველთა ოჯახებს მიეკუთვნებიან, მაგრამ როგორც მოსწავლე და მისი მშობელი ამბობენ, მათ სასკოლო სახელმძღვანელოები დღემდე არ მიუღიათ. Ბრა უნდა გაიგას, ამ რაღაც წიგნები არ ხონდას, რა უნდა ისწავლოს? წიგნები როდის მომიტანა? შაბათს. და რატო არ მომიტანა, რა თქვა? იმიტომ, რომ შაბათს მომიტანოთ და დაგირიგებთ და არ დაგვირიგა და მოგვატყუ. ბავშვების წიგნებით აღჭურვა უკვე მომხდარია. ეგ ჩემთვის გაუგებარია, რატო გააკეთა მშობელმა ეს განცხადება. ყვავილის საბაზო სკოლის ოპტიმიზაციით მიერთებული ოქრუანში მდებარე დაწყებითი სასწავლო ობიექტი 4 წლიანია. Თუ სად განაგრძობენ ბავშვების სწავლას მისი დამთავრების შემდეგ უცნობია, რადგან ყველა სკოლა სოფლიდან 7-8 კილომეტრში მდებარეობს. Თავისუფლება და დემოკრატია ჩვენ საუკეთესო იარაღებად რჩება ექსტრემიზმის წინააღმდეგ. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ნიუ-იორკში სამიტ კონკორდიაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. Სამიტი ამერიკაში პირველად ჩატარდა და მისი მიზანი სწორედ ექსტრემისტთან ბრძოლაა. ის 11 სექტემბრის ტერაქტების 10 წლის თავს ეძღვნება. მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში განვითარებული მოვლენები მიმოიხილა და განაცხადა, რომ ყველა ქვეყანამ თავად უნდა მიიღოს გარეწყვეტილება უკეთესი მომავლისათვის. საქართველოს პრეზიდენტმა არაბული ქვეყნებისთვის საქართველოს გამოცდილების გაზიარების სახებაც ისაუბრა. ჩვენი მოდელი სრულყოფილი არ არის. ის შესაძლოა არც არაბულ ერებს მოერგოს და არც რეგიონის სხვა ქვეყნებს. თუმცა ჩვენი გამოცდილება ყველასათვის იმედის მომცემია. რადიკალური ცვლილებების შესაძლებელია. ვფიქრობ, რომ ჩვენი მოვალეობაა მეგობარ არაბულ ქვეყნებს და ყველა სხვა დანარჩენს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება გარდამავალი დემოკრატიის საკითხებში. რამდენად ლამაზი და ამაღლებულიც არ უნდა იყოს პოპულარული რევოლუციები, ნამდვილი რევოლუცია უმეტესად შედგება მისი მომდევნო რეფორმების ვრცელი და რთული პროცესებისგან. მხოლოდ მთავრობისა და საზოგადოებისგან ერთობლიობა შეუძლია საგრძნობი მტკიცე შედეგების მოტანა. შესაძლოა გადავაწყდეთ განსხვავებებს ახლო აღმოსავლეთთან, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენი ხალხი ყოველთვის ერთიანდება ერთი იდეის გარშემო, რომელიც გულისხმობს ნატოსა და ევროპის კავშირის, ტრანსატლანტიკური დემოკრატიული სახელმწიფოების საზოგადოების წევრობას. ამერიკის შეერთებული შტატები მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი დემოკრატიული პროცესების გამყარებაში, რაც მხოლოდ აძლიერებს ჩვენს ეროვნულ კონსენსუს პროდასავლურ ორიენტაციასთან დაკავშირებით. ინგლისური ენის სწავლების გაძლიერების მიზნით სკოლებში ინგლისური ენის კაბინეტები გაიხსნება. კაბინეტები ინგლისური ენის სასწავლო ლიტერატურით, ვიზუალური და აუდიო მასალებით აღიჭურება. ინგლისური ენის კაბინეტები სპეციალური კლასგარეშე საკითხავი ლიტერატურით უზრუნველყოფის მიზნით დღეს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში მემორანდუმის გაფორმდა.
ყველა სკოლაში მოვაწყობთ ინგლისური ენის კაბინეტებს. Da, stori da, iar care scolă de sainteresul Islam, s-a zugat doiba, ai un proces și ertu eba tavat, un aidan, vom avea litau bebis axda, ararism holod nam holod, anatlebi sam ministru s-a dat sahem tipul s-a zugat doiba, aramit lienat s-a zugat doiba, cu la ertat, ertu mucat, șecrulibma, unda au vizronut, vom avea litau bebis șecnazem. Ce s-a ararism, pirul și am tvoar, odes aciun și movitanet, am gori inglisului literatura, s-a gând manatlebo, tace se bulebis da sahmare, blad, magram rogorcean se scansa o trebuie de actualuria, bine aidan, da igegma, umete scolepși, inglisuri în istorie, bogop, irveli clasi, dante, și ce-mi ieșe motan literatura, titrul șeitans, biblioteca Bichamu Alibebași, da, cartolia Halgazda Bistuis, inglisuri în istorie, stavlis, tahmare, bisakameși. Leiboristul partii Eurosabcios Veneției comitet specialului განცხადებით მიმართავს. Nesta Kirtadzic განცხადებით leiboristebi მოითხოვენ არჩევნებში მონაწილეობა სავალდებულო გახდეს საქართველოს ყველა მოქალაქისათვის. Დაუქმდეს არჩევნების მაჟორიტარული სისტემა. Საარჩევნო კომისია დაკომპლექტდეს პარიტეტის პრინციპით. Საჭიროების შემთხვევაში მოხდეს საარჩევნო ყუთების გახსნა და ხმების ხელახალი დათვლა. Საარჩევნო დავების აპელაცია კი განიხილოს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ დაკომპლექტებულმა სპეციალურმა სააპელაციო კომისიამ. Treștun miu martapt, Europi Sapcios, Veneții, Comisia, specialuri განცხადებით, da, ftavazopt, საქართველოს ლეიბორისტული პარტიის მიერ, ინიცირებულ, იმ საარჩევნო ინიციატივებსა და პრინციპებს, რომელიც უკვე ცნობილი გახდა, ეუთოს გენერალური მდივნისათვის და ვენის ოფისისათვის, ნატოს ბრიუსელის ოფისისა და ბერლინის მინისტერიალისათვის, სოციალისტური ინტერნაციონალის პრეზიდენტის, Generalul მდივნისა და ლონდონის ოფისისათვის და დავა ანონსებთ თქვენის ნებართვით უახლოეს დღეებში ვამზადებთ სპეციალურ განცხადებას ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისა და პირადად ქალბატონი ჰილარი კლინტონისათვის. Ეროვნული საბჭო თბილისის საქალაქო სასამართლოს 30 წლის ლაშა ლაბაძის საქმეზე უკანონო გადაწყვეტილების მიღებაში ადანაშაულებს. იურის როინ ხიჯაკაძის ინფორმაციით ლაშა ლაბაძის სამართალდამცველებამ 2011 წლის 1 თებერვალს დააკავეს და ბრალი ყაჩაღობაში დასდეს. დაკავებული თბილისის საქალაქო სასამართლომ დამნაშავეცნო და 21 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. ადვოკატის განცხადებით ეროვნულმა საბჭომ შეისწავლა საქმის დეტალები და გაირკვა რომ ლაშა ლაბაძის მიმართ ადგილი აქვს უკანონო დევნას, უსაფუძვლო ბრალდებას და არასამართლო Lașa Labadzis Mimart, Devna Ganhorțielda, Usapuzulot, Ucanonot, Ara Chadenili, Danașauli Satuis, Ara Medimis Gamo, Rom Ampi Ronebam, Lașa Labadzem, Categoriul Uariganuț Hadașina Gansakmeta Saministru, Stanavșunulebs, Agentul Baze, Vinda, Miumartot, Imadamianebs, Romlebițarian, Am, Ucanonobis, Shemokmed, Kven Batonebo. Idev შეგიძლიათ მსგავსი უკანონობები და საზიზღრობები ჩაედინოთ. Თქვენ შეგიძლიათ კიდევ არაერთ ადამიანს წაართვათ ცხოვრება და დაუნგრიოთ მომავალი. Მაგრამ კარგად იცოდეთ, რომ თითოეული თქვენთაგანი ყოველივე ამისთვის აღმოჩნდება საბრალდებო სკამზე. Მოვითხოვ სამართალს, შვილო. Სამართალს მოვითხოვ, იმიტომ რომ ჩემი შვილი უდანაშაულოა. დამნაშავე, იმიტომ რომ არის მარტო ნასამართლები. Და რატო იყო ნასამართლები? Იქაც უდანაშაულო, იმიტომ კი არა რომ მე დედა ვარ, მაგრამ ეხლა წუნდები. პრეზიდენტისაგან იმას მოვითხოვ, რომ თქო თავისი ხალხი არ არის ესა, რომ რაღაც გაამახვილოს ამაზე ყურადღება, რომ აი ესეთი თავაშებულები არიან, რაც უნდათ, რასაც პოლიცია აკეთებს, ხო, რასაც პოლიცია შეთითხნის, იმ საქმით მიდიან. Თავისუფალი საქართველოს სკოლის სახელმძღვანელობის ფასებსა და სახელმწიფო სკოლებში დამატებით გადასახადებს აპროტესტებს. Პარტიის რეგიონალური სამსახურის ხელმძღვანელის გია ყრუაშვილის განცხადებით, პირველი კლასელის სახელმძღვანელო 30 ლარიჯდება, რადგან ქართული ენის, მათემატიკისა და უცხო ენის სახელმძღვანელოები სამნაწილად დაიყო და თითო ნაწილი 10 ლარი ღირს. Მისივე თქმით, სახელმწიფო სკოლებში პირველ კლასელ ბავშვებს დამლაგებისა და სხვა დამატებითი ხარჯებისთვის 5-დან 10 ლარამდე გადასახადს ავალებენ. Თავისუფალი საქართველოს მშობლებს მოუწოდებს არ გადაიხადონ დამატებით გადასახადების სახელმწიფო სკოლებში. Მათემატიკის, ქართულის, ინგლისურის ციგნები კი დატოვეს 10 ლარი, მაგრამ ეს ციგნები დაყვეს ორ ნაწილად. Თითო ნაწილი 10 ლარი და სინამდვილეში მათემატიკის, ინგლისურის და ქართულის და სხვა საგნების ყიდვა ამ ნაწილებიდან დაყოფილი ნაწილების და შესაბამისად 10 ლარი კი არა 30 ლარი უჯდება მოსწავლის მშობელს. 15 სექტემბრიდან დღემდე დაახლოებით 50 ლარის ფარგლებში ყველა სკოლაში თხოვენ ბავშვებს ნაგვის გადასახადს, დამლაგებლის ფულს,
ფარდების გადასახადს, კედლის შეთეთრების გადასახადს და სხვადასხვა გართობებისთვის, თეატრებისთვის სავალდებულო გადასახადს. Avcalis gazis დასახლების მოსახლეობას დღემდე აწუხებს საგზაო კომუნიკაციისა და ტრანსპორტით უზრუნველყოფის პრობლემები. Ეს განცხადება საკრებულოს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელმა ზაზა გაბუნიამ გააკეთა. გაბუნია ხელისუფლებას მაცხოვრებელთა პრობლემების დროულად მოგვარებისკენ მოუწოდებს. ქრისტიან-დემოკრატების განცხადებას გამოეხმაურა ავჯარის მაჟორიტარი დეპუტატი დავით წერეთელი. მისი თქმით, ავჯარის გაზის დასახლება თბილისის შემადგენლობაში ცოტა ხნის წინ შევიდა და პრობლემების მოგვარება ეტაპობრივად დაიწყება. Თუმცა დასძენს, რომ მისთვის ჯერ არცერთ მოსახლეს მიუმართ. Ჩვენს ქალაქში დაწყებული თუ გამოცხადებული მოდერნიზაციის აღმშენებლობის ტემპის მიუხედავად, სამწუხაროდ ჯერ კიდევ რჩება ნაწილი ქალაქისა, უბნები ქალაქისა, სადაც მოუგვარებელია ელემენტარული პირველადი მნიშვნელობის საკითხები. Ის გახლავთ, რომ წლების მანძილზე მოუგვარებელია ამ დასახლებაში საგზაო კომუნიკაციის პრობლემა და ამასთან ერთად ავტოტრანსპორტით, მუნიციპალური ავტოტრანსპორტით მოსახლეობის მომსახურების საკითხი და მაშინ როდესაც აქ ლაპარაკი იყო საკრებულოში, რომ ტარიფი უნდა გაზრდილიყო მუნიციპალურ ტრანსპორტისა, მაშინ მთავარ არგუმენტად ბატონი ჯოხაძისაგან ჩვენ დეპუტატებმა მოვისმინეთ, რომ აღნიშნული ტარიფის ზრდა ხელშეუწყობდა იმას, რომ ტრანსპორტის სამსახურს მიეცემოდა ფინანსური შესაძლებლობა, რომ თვით ყველაზე მიუდგომელ ადგილებშიც კი უზრუნველყო მოსახლეობა ავტოტრანსპორტით. მუნიციპალური ტრანსპორტი აღარ არის ლაპარაკი. უბრალოდ უკვე ვითხოვთ, რომ ფეხით სამძრაო იყოს, რომ რაღაცნაირად კომუნიკაციამდე მივიდეთ. უბრალოდ ვერ გამოიძახებ სასტრაფოს, რომ დაგჭერთ, ეხა პატარა მყავს, რომ დამჭერდა, დამხვთი, დავხვთი და თუ დავხვთი, მაშინ სასტრაფო რაღაც მინდა. გზაც აღარ არის, უკვე რაც იყო ჭამჩინური კომპანიის გამო, ეს რკინიგზის გადმოტანის საფუძველზე, ის იჭრება აბსოლუტურად ჩვენს გარშემო, რჩებით ფაქტი ურად კონსულზე. ეს ტერიტორია შემოერთებული იქნა 4 წლის უკან. აქ გაკეთდა 40000 კვადრატული მეტრი გზის საფარი, გარეგანათება, გაზიფიცირება მოხდა, 2 კილომეტრ ნახევარი დაგრძელდა ავტობუსის ხაზი. ეს კონკრეტული დასახლება, რომელზეც თქვენ საუბრობთ, არის სადღაც 300-350 მეტრი სიგრძის გზა არის, რომელიც კეთილმოწყობა ეტაპობრივად მოხდება, იმიტომ რომ ყველაფერი ეს პრობლემები ათწლეულების, არა ერთი და ორი ათწლეულის, არამედ რამდენიმე ათწლეულის პრობლემა არის. Politicuri გაერთიანება ევროპელი დემოკრატები უმუშევრობის დაზღვევის ორგანიზებული სისტემის დანერგვას ითხოვენ და უმუშევრობის დაზღვევის ფონდის შექმნის ინიციატივით გამოდიან. ლიკა ნაღაბაშვილის განცხადებით, ასეთი სისტემის პირობებში უმუშევარ ადამიანს ექნება კაფიოდ გამოხატული მოტივაცია აქტიურად ეძებოს ახალი სამუშაო და საკუთარი შენატანების დაზოგვის ხარჯზე უფრო მეტი დაიგროვოს საპენსიო ასაკისთვის. Ჩვენ მოვითხოვ შეიქმნას უმუშევრობის დაზღვევის ფონდი კერძო ნებაყოფლობითი შენატანების საფუძველზე. Ამ შემთხვევაში ხელისუფლება უნდა გამოიჩინოს კეთილი ნება და ხელი შეუწყოს ამ პროცესს, ანუ ყველა დასაქმებული უნდა გაათავისუფლოს საშემოსავლო გადასახადისგან, როგორც კი ისინი გადაწყვეტენ კერძო შენატანების გაკეთებას სადაზღვევო ფონდებში. Თავისუფალი დემოკრატები რეგიონებში შეხვედრებს განაგზობენ. ირაკლი ალასანია მარტვილის რაიონის სოფელ მუხურჩას მაცხოვრებლებს შეხვდა. ალასანიას განცხადებით ხელისუფლებამ მალულად მიიღო გადაწყვეტილება და მოსახლეობის კუთვნილი მიწები გაასხვისა. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, მიწების გასხვისებას მარტვილის რაიონის საკრებულოს თავმჯდომარე ზაალ გოროზია ლობირებს, რომელიც სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის ძმა. გამოვიყენებთ სამართლით მონიჭებულ ყველა უფლებას, კონსტიტუციურ უფლებას და ამ დამცირებას და ამ შეშინებას არ ვაპატიებთ არცერთ გამგებელს, არცერთ საკრებულოს თავმჯდომარეს და არც სააკაშოს. იმიტომ რომ ამ ადამიანებს საკუთარი უფლებების დაცვა უღირს ბრძოლად. Და ამ ბრძოლაში თავისუფალი დემოკრატების მეც ვიქნები მათ გვერდში. ხალხი აქ ითხოვს 42 ჰექტარ მიწას საძოვრა. Ну ту ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო ისეა დაქცეული, რომ ეს 42 ჰექტარი მიწის გაყიდვა არ გაყიდვა, ამის ეკონომიკა ჩვენს საქართველოს ეკონომიკას დაბლადას. რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაციის წევრები ორდღიან ტრენინგებს გადიან. საქართველოს რეგიონებში მოქმედი ტელეკომპანიის წარმომადგენლები ისეთ საკითხებს განიხილავენ, როგორიც ამ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა და ლიცენზირების საკითხები. შეხვედრა საქართველოს მარეგულირებელი კომისიის სამართლებრივი დეპარტამენტის უფროსი კახა ყურაშვილი უძღვება.
ტრენინგის მიზანი არის უფრო დეტალურად გააცნოს რეგიონალურ მაუწყებლებს ის კანონმდებლო მოთხოვნები, რომლებიც ჩადებულია მაუწყებლობის სფეროში მოქმედ კანონმდებლობაში. აღნიშნულის მთავარი ამოცანა გახლავთ, რომ შეამციროს მაქსიმალურად რეგიონალურ მაუწყებელთა მხრიდან საკანონმდებლო მოთხოვნათა დარღვევის ფაქტები. ბოლო პერიოდში რამდენიმე რეგიონულმა ტელევიზიამ მიიღო ეროვნული კომისიის მხრიდან გაფრთხილება სხვადასხვა მიზეზთა გამო. ძირითადი პრობლემა წარმოშვა ტიტრებული ფილმების ვალდებულება, მაგრამ ფილმებს 20% უნდა გააკეთონ მაუწყებლებმა ქართული სუბტიტრებით, რაც საკმაოდ ძვირადღირებული აღმოჩნდა რეგიონულ ტელეკომპანიებისთვის და რომ ვერ მოახერხეს ამ ვალდებულების შესრულება, ამიტომ მივიღეთ გაფრთხილებები რამდენიმე მაუწყებლებთან დაკავშირებით. Თუმცა მარტო ამ საკითხზე დღეს არ არის საუბარი, თქვათ იგივე ჩვენ არ აქვს ინფორმაცია, რა სახით გადავდივარ ციფრულ მაუწყებლობაზე. Რეგიონული მაუწყებლები შეძლებენ, რომ პასუხი მიიღონ ყველა იმ შეკითხვაზე, რაც დაუგროვდათ რეგულირების კუთხით და მიიღონ ეს პასუხი კვალიფიციური ექსპერტებისგან, იმ ადამიანებისგან, რომლებიც უშუალოდ ამ საკითხებზე მუშაობენ კომუნიკაციების კომისიაში. ეს მათ დაეხმარებათ, რომ თავიდან აიცილონ შესაძლო გაფრთხილებები, ჯარიმები. Მშვიდობის დღესთან დაკავშირებით რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე სიმბოლური აქცია გაიმართა. აქცია თბილისის ადამიანის უფლებათა სახლის ორგანიზებული იყო. ორგანიზაციის ახალგაზრდა წევრებმა ჰაერში სიმბოლურად 21 ბუშტი გაუშვეს, რომელზეც მშვიდობის გზავნილები აფხაზურ და ოსურ ენებზე იყო დაწერილი. მშვიდობის საერთაშორისო დღე 1981 წლიდან აღინიშნება. 2002 წელს კი გენერალურმა ასამბლეამ მშვიდობის საერთაშორისო დღე ოფიციალურად გამოაცხადა. დღეს არის მშვიდობის საერთაშორისო დღე. ამ დღეს აღნიშნავს მთელი მსოფლიო 21 სექტემბერს. საქართველოში თბილისის ადამიანის უფლებათა სახლი და მისი წევრი ორგანიზაციები აღნიშნავენ ამ დღეს და ესეთ სიმბოლური აქციით 21 ბუშტს გაუშვებთ დღეს 21 სექტემბერთან დაკავშირებით, რომელსაც მეებმება ესეთი მესიჯები ქართულ, აფხაზურ და ოსურ ენებზე, როგორიც არის თუნდაც სარაუარა ბზია უბზოით, მე შენ მიყვარხარ. იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის საგამოფენო დარბაზში საქართველოსა და პოლონეთის ეროვნული არქივების მიერ ორგანიზებული ერთობლივი გამოფენა 4 საუკუნე 4 პანორამა გაიხსნა. ექსპოზიციაზე გამოფენილია ვარშავის სახელმწიფო არქივში დაცული პოლონეთის დედაქალაქის ფოტოები, პანორამების ღია ბარათებისა და ხედების ფოტორეპროდუქციები. წარმოდგენილი მასალა აჩვენებს, თუ რა ცვლილებები განიცადა ვარშავამ საუკუნეების მანძილზე. გამოფენას პოლონეთის საერთაშორისო წარმომადგენლებიც დაესწრნენ. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულმა არქივმა პოლონელ კოლეგებთან ერთად დღეს გახსნა გამოფენა, რომელზეც წარმოდგენილი არის 4 საუკუნის განმავლობაში ვარშავის განვითარების არქიტექტურის ფოტოები, ნახაზები, სქემები. ძალიან კარგად ჩანს, თუ როგორი იყო ვარშავა მეორე მსოფლიო ომამდე და როგორ მოხერხდა მისი აღდგენა სწორედ აი ამ საარქივო დოკუმენტების მეშვეობით. ექსპოზიციაზე 18 საუკუნიდან მე-20 საუკუნემდე ვარშავის პანორამები, ქალაქის ფოტოები და ხედები ებია გამოფენილი. წარმოდგენილი მასალა შესაძლებლობას გვაძლევს შევადაროთ ქალაქის თანამედროვე იერსახე 4 საუკუნის წინანდელ ვარშავას. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება საქართველოში პოლონეთის დედაქალაქის ფოტოები გამოგვეფინა. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. მაესტრო სახალიანბები პირდაპირ ეთერში 6 საათზე ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად დაბრუნდება. ნახვამდის.